გამარჯობა პატუცემულ საზოგადოებო. გვადლობთ რომ მობრძანდით ჩვენს დღევანდელ პრესკონფერენციაზე. იგი ეძღვნება საქართველოში ბატონი ბრაუნის ვიზიტს. მე წარვადგენ ბატონ ბრაუნს და ამის შემდეგ ის იტყვის რამოდენიმე სიტყვას. გადავწყვიტეთ რომ კომუნიკაციის ეფექტურობისთვის დავასვენოთ თარჯიმნები და მე ვიქნები დღეს ბატონი ბრაუნის თარჯიმანი. ხოლო როდესაც იქნება შეკითხვები, რომლებსაც მე ან ირაკლი უპასუხებთ, ბატონი ირაკლი გოგავა, მაშინ ბრაიანს სინქრონულად უთარგმნიან ყურში, ყურსასმენის მეშვეობით. ჩვენს პრესკონფერენციას ასევე ესწრება ჩვენი გუნდის წევრი და თანამოაზრე ბატონი ირაკლი გოგავა, რომელიც ერთობა რაობა იმედში ხელმძღვანელობს ორ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას, ხელმძღვანელობს ეკონომიკურ კონცეფციის დამუშავების მიმართულებას და ასევე ერთ-ერთი ლიდერია საგარეო საქმეთა მიმართულებით და ბატონი ირაკლიც დღეს იტყვის რამოდენიმე სიტყვას. რაც ეხება ბატონ ბრაუნს, მას ბევრი იცნობს საქართველოში, იგი დიდი მეგობარია ჩვენი ქვეყნისა. მე ბედნიერი ვარ, რომ მაკავშირებს მასთან პირადი არაერთი წლის მეგობრული ურთიერთობები. ბატონ ბრაუნი ბრძანდება ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი კონსერვატიული ფლანგისა ამერიკის შეერთებულ შტატებში, გახლავთ პრეზიდენტი World Congress of Families, მსოფლიო საოჯახო კონგრესისა და ასევე პრეზიდენტი National Organization for Marriage, ანუ ნაციონალური ორგანიზაცია ქორწინებისთვის. ბატონ ბრაუნს აქვს ძალიან ფართო გამოცდილება პოლიტიკურ პროცესებში კონსერვატიულ ფლანგზე. იგი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და ალბათ ყველაზე თვალსაჩინო ფიგურა ამერიკელთა შორის დასავლეთ ევროპაში. რეგულარულად მოგზაურობს და ურთიერთობს დასავლეთ ევროპის და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის წამყვან კონსერვატორებთან, ქვეყნების ლიდერებთან, პარტიებთან და ამ თვალსაზრისით საკმაოდ უნიკალური ამერიკელია, იმიტომ რომ მე იშვიათად შემხედრია არავის ყენინება არ მინდა ამერიკელი ასეთი სიღრმისეული ცოდნით ევროპული გეოგრაფიის დეტალების და პოლიტიკის. აქედან გამომდინარე მე მას თხოვე, რომ გარდა თავისი სათქმელისა მან ასევე საქართველოს შესახებ მან ასევე 2000 სიტყვით მოგვახსენოს დღეს რა ტენდენციებია კონსერვატიულ ფლანგზე არა მარტო ამერიკაში, არამედ დასავლეთ ევროპაშიც და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დამსწრე საზოგადოებისთვის და ჩვენი მსმენელებისთვის უაღრესად საინტერესო ინფორმაცია იქნება. პირადად არაჩვეულებრივი პიროვნება, ყავს 9 შვილი, არის დაიბადა გაიზარდა კალიფორნიაში, აქვს უმაღლესი დონის განათლება ამერიკასა და ინგლისში, ოქსფორდის უნივერსიტეტში. მისი სპეციალობა არის ბრიტანეთის ისტორია მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში. არის მორაგბე, რაც მე მასთან ძალიან მაერთიანებს და მანათესავებს შეიძლება ითქვას და ჩვენი დიდი მეგობარი. ასე რომ გადავცემ სიტყვას ბატონ ბრაუნს და ვიქნები მისი თარჯიმანი. Brian, your floor. Please press the button and I'll be your translator. Just give me interim pauses so I can translate. Thank you. First of all, I want to say how much of a blessing and honor it is to be back in Georgia. დიდი პატივი და სიხარულია. This is a nation that I have come to love since the great World Congress of Families in 2016. And I'm excited to be here to support my dear friend Levon and the Area movement. მე მოხარული ვარ ვიყოთ დღეს აქ და დავჭირო მხარი ჩემს კარგ მეგობარს ლევანს და
საზოგადოებრივ მოძრაობას ერი. Around the world, groups in different countries are arising to stand for faith, family, and nation. თან სოფლიოში მიდის აღმავლობა პოლიტიკური ჯგუფებისა, რომლებიც ერთგულებას გამოხატავენ და მხარს უჭერენ სარწმუნოებას, ოჯახს და ერს, საკუთარ ნაციას. Sometimes when people look at America, they think that it is completely made up of liberals. ხანდახან როცა ხალხი განსაკუთრებით უცხოეთიდან უყურებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, მათ ექნება დააბეჭდილება, რომ ის მთლიანად ლიბერალურია. But I think that anyone who really looks at America realizes that across our country, there are many that share values of faith, family, and country, and they have voted those values repeatedly. და თუ სიღრმისეულად შეხედავთ მაგალითად ჩემს ქვეყანას, თქვენ დაინახავთ, რომ ამერიკაში უამრავი ხალხია, ვინც ხარს უჭერს აი ამ ფასეულობებს, სარწმუნოება, ოჯახი და ქვეყანა და ისინი ხმას აძლევენ ამ ღირებულებებს. It's a basic part of the human heart to love our families, to love our nation, to love our culture. და ეს ბუნებრივი ნაწილი ადამიანის გულისა უყვარდეს თავისი ქვეყანა, თავისი ოჯახი და თავისი ტრადიცია. So when we conservatives in the United States say, for example, America first, როცა ჩვენ ვამბობთ კონსერვატორები ამერიკაში ეს ცნობილი ტრამპის ლოზუნგი America first, ანუ ამერიკა უპირველეს ყოვლისა, it doesn't mean that we want to control or direct or tell other countries what to do. ეს სრულად არ ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა გავაკონტროლოთ და ვუთხრათ სხვა ქვეყნებს რა აკეთონ. In fact, it's the opposite. სინამდვილეში პირიქით არის. We want to say in our country, America first. We want Hungarians to say Hungary first. We want Georgians to say Georgia first. ჩვენ გვინდა რომ ჩვენნაირები ბევრნი იყონ და როგორც ჩვენ ვამბობთ ამერიკაში, ამერიკა უპირველეს ყოვლისა, ასე უნგრელები ამბობდნენ მაგალითად უნგრეთი უპირველეს ყოვლისა და ქართველები ამბობდნენ საქართველო უპირველეს ყოვლისა. Each nation has something unique to offer to the world. ყველა ერს აქვს რაღაცა უნიკალური, რაცაც ის თავაზობს მსოფლიოს. But unfortunately, the failed policies of liberalism მაგრამ სამწუხაროდ ლიბერალიზმის წამხდარი პოლიტიკა directed with big money from American donors like George Soros რომელიც იმართება დიდი დაფინანსებით ისეთი სპონსორების მხრიდან როგორიც არის ჯორჯ სოროსი have increasingly tried to use their power, money, and wealth to tell countries around the world that they must do what liberalism says they must do. სულ უფრო და უფრო ცდილობდნენ, რომ ეთქვათ ქვეყნებისთვის რა აკეთონ იმის შესაბამისად, თუ რას ამბობს ლიბერალური იდეოლოგია. And that's why I'm so excited about ERI. და ამიტომ მე ძალიან მოხარული ვარ, ან აღელვებული ვარ კარგი კუთხით საზოგადოებრივი მოძრაობა ერის თაობაზე. We share basic values, and around the world there are groups like ERI in country after country that are saying enough with liberalism's failed policies. ჩვენ ვიზიარებთ საერთო ღირებულებებს და მთელ მსოფლიოში სულ უფრო და უფრო მეტი მოძრაობა და პოლიტიკური გაერთიანებაა, რომელიც ამბობს საკმარისია აი ეს ლიბერალიზმის წამხდარი და უშედეგო პოლიტიკა. We see in the heart of Europe, Hungary and Viktor Orban leading a pro-family, pro-Hungarian party with overwhelming support from the people of Hungary. ჩვენ ვხედავთ უნგრეთში ვიქტორ ორბანის ხელმძღვანელობის ქვეშ pro-ოჯახურ, pro-უნგრულ პარტიას, რომელსაც აბსოლუტური უმრავლესობის ხარდაჭერა აქვს უნგრეთში. And he and his party are being attacked for it. და რა თქმა უნდა, ბატონი ორბანი და მისი პარტია ამის გამო არიან თავდასხმის ობიექტები. But it isn't stopping him or his party for a second.
მაგრამ ეს არ აჩერებს ბატონი ორბანის მოძრაობას არც ერთი წამით. 5% of the government funding in Hungary now goes to support pro-family policies. დღესდღეობით უნგრული სახელმწიფო ბიუჯეტის 5% იხარჯება ოჯახური პოლიტიკის მხარდასაჭერად. This is a European country that realizes one thing. ეს არის ევროპული ქვეყანა, რომელმაც გაიაზრა ერთი რამ. Without babies and without strong families, there is no future for a nation. ბავშვების და ძლიერი ოჯახების გარეშე ქვეყანას არავითარი მომავალი არ აქვს. And it's having a real effect. და ამ პოლიტიკას რეალური შედეგები აქვს. Divorce rates are down in Hungary. Birth rates are up. განქორწინების სტატისტიკა მკვეთრად შემცირდა უნგრეთში. შობადობის სტატისტიკა მკვეთრად გაიზარდა უნგრეთში. And despite all of the lies that are told about this country, it is improving. მიუხედავად უამრავი ტყუილებისა, რომლებსაც აჟღერებენ ამ ქვეყნის შესახებ, ეს ქვეყანა მკვეთრად უმჯობესდება ჩვენს თვალწინ. We see similar movements in Poland, in Spain, in country after country. Leaders are rising up. ჩვენ ვხედავთ მსგავს მოძრაობებს პოლონეთში, ესპანეთში, სხვა ქვეყნებში ლიდერები აღმავლობის გზაზე დგანან სწორედ აი ამ კონსერვატიული პოლიტიკის მიმართულებით. And now in Georgia, a leader has risen up who will speak truth to power. და ეხლა საქართველოში გამოჩნდა მოძრაობა, რომელიც ამავე ფასეულობებს დაეფუძნება. And people around the world, conservatives around the world, are looking at Georgia and looking at Levon with hope. და ლიდერები და კონსერვატორები მთელ მსოფლიოში უყურებენ საქართველოს და უყურებენ აი ამ თქვენს ახალ მოძრაობას იმედით. All of us have seen the media and others attack conservatives with slurs. ჩვენ ნახეთ, რომ ბევრ ქვეყანაში სამწუხაროდ მედია უტევს ასეთ ლიდერებს და ასეთ მოძრაობებს. We see this in America. We see it around the world. But we are growing. Conservatism is growing, and it's realizing one thing. That we are not alone. In country after country, we find men and women like Levon, that act and stand for the truth for the family, regardless of what powers are arrayed against them. იცავენ ოჯახურ ღირებულებებს, იცავენ სარწმუნოებრივ ღირებულებებს, დამოუკიდებლად იმისაგან, როგორი ძალები ურტყავენ მათ. And no lies, no slurs will stop us. და არავითარი ცილისწამება და არავითარი ტყუილები ჩვენ არ გაგვაჩერებს. We share a profound faith in divine providence. ჩვენ ვიზიარებთ ფუნდამენტალურ რწმენას საღვთო განგებულებისა, a profound love for the family, ფუნდამენტალურ სიყვარულს ოჯახისა, ოჯახური ღირებულებებისა, and a desire to see each nation rule itself, guide itself, be the best nation that it can be. და სურვილს თითოეული ნაციისა, თითოეული ერისა თვითონ მართოს თავისი თავი და იყოს საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია. So I look forward to the next steps in this adventure of being a friend of Levon Vazadze. და ვარ რა ლევანის მეგობარი, მე ასეთი მოლოდინით შევუყურებ I am თავგადასავალს, რომელშიც ის გაეხვია. And doing everything I can in America and throughout the world to support Ari and Levon.
და გავაკეთებ ყველაფერს ამერიკაში და მთელ მსოფლიოში, რათა დახმარება აღმოუჩინო საზოგადოებრივ მოძრაობას ერი. God bless Levon and God bless Georgia. Thank you. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა დაალოცოს საქართველო. დიდი მადლობა. ეხლა მინდა რომ thank you Brian very much. ეხლა მინდა რომ ირაკლის თხოვო რამოდენიმე სიტყვა თქვა სანამ კითხვა-პასუხზე გადავიდოდეთ. მოგესალმებით. ბრაუნი საკმაოდ სახელოვანი ფიგურა არის შეერთებული შტატების და მსოფლიოს კონსერვატულ წრეებში. ის გახლავთ მსოფლიოს საოჯახო კონგრესის პრეზიდენტი და ეს არის ერთ-ერთი სერიოზული განზომილება, რომლითაც მსოფლიოს კონსერვატორები მუშაობენ და ჩვენ ვიზიარებთ იმ ღირებულებებს, იმ ფასეულებებს, რომელსაც ქადაგებს ეს ორგანიზაცია და მისი წევრები ყველა სახელმწიფოში, სადაც კი მათ წევრები ყავთ. ღმერთი, ოჯახი, სამშობლო, ეს არის სამი ძირითადი მიმართულება, რომელსაც იზიარებს ეს საერთაშორისო ჯგუფი და ჩვენს და ვიზიარებთ ჩვენს. სხვათა შორის მინდა შეგახსენოთ, ვინც აქტიური იყავით, აგერ ბატონი ბექა ვარდოსანიძე აშუქებდა ტრამპის კამპანიას და ღმერთი, სამშობლო, ოჯახი, ეს იყო სწორედ ტრამპის კამპანიის მთავარი სლოგანი. რაც სრულთან ხვედრაშია ჩვენს აზრებთან და ფიქრებთან. ეხლა პრინციპში არ უნდა გვიწევდეს, ახლა მე პირადად არ უნდა მიწევდეს ისევ ჩართვა ამ რომ ტრიალში, რასაც ეგრეთ წოდებული პოლიტიკა ქვია, მაგრამ რეალობა ისეთია, რომ უფსკრულის პირას უკვე აღარ ვართ, უფსკრულისკენ მივექანებით, უფსკრულში ჩავარდნილები ვართ. ეხლა არის საქმე იმაზე, რომ როგორმე ამ უფსკრულიდან ამოვძვრეთ. აი ეს ამ საჭიროებას და აუცილებლობას ვხედავთ, ვინაიდან ყველაფერი ის, რაც ადამიანებისთვის ძვირფასია და 80%-ზე მეტი ამ ქვეყანაში ასე ფიქრობს, ბოლო კვლევებით იქნება ეს საერთაშორისო კვლევები თუ ადგილობრივი, ამიტომ საჭიროა თვითორგანიზება და მე მივესალმები საზოგადოებრივი მოძრაობა ერს, რომელიც დააფუძნა ლევან ვასაძემ და 2 თვის წინ მე მივიღე შემოთავაზება, რომ შევუერთდე, ჩვენ გქონდა ამის შემდეგ 2 ათეული შეხვედრა, გავიარეთ აბსოლუტურად ყველა თემები, შევაჯარეთ დაწყებული ეკონომიკიდან დამთავრებული სულიერი განზომილებით და მეტაფიზიკით ჩვენი პოზიციები, სრულთან ხვედრაშია ეს ყველაფერი დღის მდგომარეობით და მე სიამოვნებით ვიღებ ამ ჯგუფის ერის შემოთავაზებას, მივიღო მონაწილეობა საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, საგარეო საკითხებში ვიმუშაო და ასევე ეკონომიკის მიმართულებაში, რადგან ჩემი წარსული მაძლევს საშუალებას, რომ ეს გამოცდილება რაღაცნაირად მოვახმარო ამ კონსერვატულ ტრადიციულ პლატფორმას, რომელსაც ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი მოძრაობა ერი წარმოადგენს. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ ირაკლის. სანამ ბრაიანის და მე საკითხებზე გადავიდოდეთ და მე უთარგმნი და გითარგმნით, მინდა დავამატო ერთი რამ, რომ ბრაიან ბრაუნის ხელმძღვანელობის ქვეშ მყოფ ორგანიზაციებში თავმოყრილი არის გიგანტური მადანი ინფორმაციისა, ანალიტიკური ინფორმაციისა, თუ როგორ რა პოლიტიკით, რა საგადასახადო და ეკონომიკური ბერკეტების მეშვეობით შეიძლება გამოსწორდეს ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა, დემოგრაფიული მდგომარეობა, 1000 მექანიზმი არსებობს, რომელიც ინერგება სხვადასხვა ქვეყნებში კონსერვატიული ძალების მხრიდან, იქნება ეს მრავალშვილიანი ოჯახებისთვის დახმარება სტუდენტური კრედიტების ჩამოწერაში, ერთშვილიან ოჯახებშიც კი დახმარება ბინების სუბსიდიაზე, უფასო პარკინგი, 1000-ნაირი შეღავათები მედიცინაზე, განათლებაზე და სპორტზე. ეს არის მთელი სამყარო მექანიზმებისა, რომლებიც ინერგება წარმატებით ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის უნგრეთი, პოლონეთი, ახლა ესპანეთში მიდის ძალიან საინტერესო ტენდენციები, ამერიკის შეერთებული შტატების
კონსერვატიულ შტატებში, მაგალითად ტეხასში და ხშირ შემთხვევაში ველოსიპედის თავიდან გამოგონება არ გჭირდება. თუ გაქვს წვდომა აი ამ სამეცნიერო ანალიტიკურ ინფორმაციაზე, შენ ძალიან დიდარი ხარ იმითი, თუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და ქვეყანამ, რათა ოჯახებს დაეხმაროს, შობადობის კოეფიციენტები გაზარდოს, განქორწინების სტატისტიკა შეამციროს, აი მაგალითად ბრაიანმა რო ახსენა უნგრეთში ამ ორი მაჩვენებლის გაუმჯობესება, მას არ უთქვამს, რომ ეს მაჩვენებლები განქორწინების სტატისტიკა მიკლო 40%-ით და შობადობის სტატისტიკა გაიზარდა 50%-ით აი ამ წარმატებული პოლიტიკის დანერგვის შედეგად და თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენს ქვეყანას რომელიც როგორც თქვენ მოგეხსენებათ დემოგრაფიულ ზამთარშია ახლა შესული გაეროს მოსახლეობის ფონდის მონაცემებით ქართველი ერი შეყვანილი არის წითელ სიაში მომაკვდავი ერების და ქართული ენა შეტანილი არის სიაში მომაკვდავი ენებისა თუ ჩვენ გვინდა რომ ადეკვატური პოლიტიკური და ეკონომიკური ზომებით დავეხმაროთ ჩვენს მოსახლეობას რათა გამოვიდეს ამ ორმოდან რომელშიც აღმოჩნდით ლიბერალური პოლიტიკის შედეგად ჩვენ ძალიან დაგვეხმარება წვდომა იმ მონაცემთა ბაზებზე და იმ გამოცდილ ადამიანებზე ვინც თელ სოფლიოში ამგვარ პოლიტიკას ატარებს. ეხლა მინდა გთხოვოთ რომ მაქსიმალურად შეკითხვები იყოს მიმართული ჩვენს ამერიკელ სტუმარზე. მე მას ვთხოვე რომ არანაირი შეზღუდვები არ დაგვიწესოს და რაც არ უნდა კითხონ გვიპასუხოს და გთხოვთ რომ დასვათ თქვენი კითხვები. მე ვიქნები თარჯიმანი. გთხოვთ. მოგესალმებით. ირაკლი ბაღათურია ტელეკომპანია TV პირველი. ირაკლი ბაღათურია from TV First. მოგესალმებით ბატონო ბრაიან. Hello Mr. Brian. შეიძლება ითქვას რომ სამივე თქვენგანს ეხება ეს კითხვა. ჩვენ ვიცით რომ The question could be addressed to all three of you, but we'll start with you. იგეგმება პრაიდის კვირეული საქართველოში. You know that they're planning a so-called Pride Week in Georgia. ჩვენ ვიცით დაახლოებით ამ თემის წარმომადგენლების გაცხადებული პოზიცია რა შეიძლება ველოდოთ და რა იგეგმება ამ კვირეულის. We know the announced plans of the organizers of this so-called week. კიდევ ერთხელ რომ შეახსენოთ მაყურებლებს თქვენს მხარდამჭერებს თუნდაც თქვენგან რას უნდა ველოდოთ ამ კვირეულის ფარგლებში რა იქნება თქვენი პასუხი იმიტომ რომ ვიცით თქვენი პოზიციაც და კიდევ ერთხელ რომ ბრაიანი აქ არ იქნება ამიტომ ბრაიანს ვკითხოთ ჯერ მისი პოზიცია დიახ და მე თქვენ კარგი What is your position towards an event like this I think it's wrong. Very simply. მე მგონი ეს ძალიან არასწორი რამ არის ძალიან მარტივად რო გითხრათ Cultures have morality, tradition. კულტურებს აქვთ მორალი და ტრადიცია And it's wrong to undermine the family and publicly display an attack on the family. და ძალიან არასწორია დაარტყათ ოჯახურ ღირებულებებს და საჯაროდ შეუტიოთ მორალს And why are they targeting Georgia? რატო ინჩევენ ისინი სამიზნედ სწორედ საქართველოს Why is Georgia the place where in the Caucasus you would have this attempt to push this pride parade year after year? რატომ არის რომ კავკასიაში სწორედ საქართველოში ყოველ წელს ცდილობენ ჩაგიტარონ ეს ღონისძიება There is an organized attempt to undermine the values of Georgians. ეს არის ორგანიზებული მცდელობა დაინგრეს ქართული ფასეულობები. You don't see this push in countries that clearly stand for family and faith. And there are many countries where there would be no attempt to have a parade like this. ბევრი ქვეყნებია, სადაც ისინი ძლიერად დგანან ოჯახური ღირებულებების და ტრადიციების დაცვაზე და იქ ვერც კი გაბედავენ რაღაცა მსგავსის ორგანიზებას და მსოფლიოში. There must be a respect for religion, უნდა იყოს პატივისცემა რელიგიისა, for family, ოჯახისა for morality. და მორალურობისა. And this so-called pride parade does none of that. ეს ეგრეთ წოდებული პრაიდის აღლუმი არც ერთს ამას არ აკეთებს. It undermines all of it.
ის ურტყავს ყველაფერს ამას. Thank you. დიდი მადლობა. მეც ამ მხრიდან მოგახსენებთ, რომ გუშინ აი ამ ოთახში ჩაატარდა პრესკონფერენცია, სადაც ჩვენ ოფიციალურად მოუწოდეთ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებას, რათა აუცილებლად გააუქმონოს ეგრეთ წოდებული კვირეული. მოვიყვანეთ ციტატები ევროპის ადამიანის უფლებათა კონვენციიდან, რომლის მიხედვითაც მეათე მუხლში, რომელიც ეხება ეგრეთ წოდებული გამოხატვის თავისუფლებას და მე-11 მუხლში, რომელიც ეხება ეგრეთ წოდებული შეკრების თავისუფლებას, გარკვევით წერია, რომ ეს ორივე თავისუფლება უნდა იზღუდებოდეს ისეთი ქვეყნების შემთხვევაში, რომლებშიც მსგავსი გამოხატვის თავისუფლება ეწინააღმდეგება საზოგადოებრივ მორალს და უქმნის საფრთხეს საზოგადოებრივ სტაბილურობას და სიმშვიდეს. დიდი მადლობა. შემდეგი შეკითხვა. ველოდებით ხელისუფლების მაშინ გავაკეთებთ შესაბამის რეაგირებას. ჯერჯერობით ველოდებით ხელისუფლებას. არ შეგვარცხნით ახლა სტუმართან ამ პრაიდზე, ნუ ჩაიციკლებით რა, რაღაც უფრო ჭკვიანურიც კითხეთ ამ გაიგაც რა. არა, გაქვთ სხვა კითხვები. ბრძანეთ გენცვალ. ირაკლი ბრძანეთ. ჩაწერილი იყო. ხო, თუ შეიძლება. ამ თემასთან დაკავშირებით ახლა მარტივია პოზიცია საქართველოში არის ისეთი მორალი, რომ არავინ არ უვარდება სახლებში, ხო? თუმცა პროპაგანდა LGBT, რა თქმა უნდა, საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის არის მიუღებელი, ეს საერთაშორისო კვლევებმაც აჩვენა, თუ 82% ასე ფიქრობს ქართული საზოგადოების და არის კიდევ ერთი მომენტი, რომელსაც მე ხაზს გაუსმევდი, საქართველოს როგორც ითქვა უკვე აქ არის დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე, ანუ მცირდება შობადობა და კატასტროფულად იკლებს საქართველოს მოსახლეობა. ჩვენ ვიყავით 99 წელს 5.400.000 მოსახლეობა, დღეს ვართ 3.700.000 ფორმალურად, თუმცა ამათგან ბევრი უცხოეთში არის, ხო? კლებულობს ყოველწლიური შობადობის მაჩვენებლები, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი ღონისძიება, რომელიც ხელს უწყობს შობადობის შემცირებას, საზოგადოებისთვის უნდა იყოს მიუღებელი და მათ შორის LGBT პროპაგანდა სწორედ შობადობის წინააღმდეგ მიმართული ერთ-ერთი ღონისძიება იმ 4 ათეული სხვა ღონისძიებისაგან, რომელიც სოფლიოში ცნობილია. მადლობა. გადააწოდოთ კი. ბრძანეთ გენს. გამარჯობათ, მაინტერესებს თქვენი სამომავლო გეგმა ბატონ ბრაიანთან ერთად, თუ იგეგმება სამომავლოდ კიდევ მისი ჩამოსვლა და რაიმე წყვილს უკეთებს თქვენი პარტია. დიახ, რა თქვია თქვენ? ნინო. Nino is asking Brian, what are our joint future plans on the cooperation? Are you planning to visit us again? And what kind of advisory and support-related work you will be kindly doing for us in our venue ahead? Well, for years, I have hoped and prayed that Levon would launch such a social movement. წლების მანძილზე მე მინდოდა იმედი მქონდა, რომ ლევანს ესეთი საზოგადოებრივი ორგანიზაცია დაეფუძნებინა. I consider him and his family dear friends. მე მიმაცნია ის და მისი ოჯახი ჩემი ძალიან ახლობლები. And since we first met, და მას შემდეგ რაც ჩვენ პირველად შევხვდით, I always thought he was a leader that I would stand beside and behind and follow. მე მიმაჩნდა, რომ ცოტა უხერხულია, რომ ლევანი არის რაღაც ლიდერი, რომელსაც მე მხარს დაუჭერდი. So I am essentially at the service of Levon and Eri. მე მზად ვარ დავეხმარო საზოგადოებრივ მოძრაობას ერი. Anything I can do to help in America. And maybe elaborate on details like what kinds of things we will be doing. ყველაფერი რაც მე შემიძლია გავაკეთო ამერიკის შეერთებულ შტატებში. I'll be going back to America tomorrow. მე ხვალ დილას გავაფრინდები სახლში. But I'll be back relatively soon.
მე მალე დავბრუნდები თბილისში. And my goal is to spread around the world the message of what area is and get other conservatives to realize that there is great hope in the middle of, in Georgia, there is great hope that a flag will be planted. And when we speak about the breadth of your network. Da me ჩემი მიზანი არის რომ შეერთებულ შტატებში და საერთოდ დასავლეთში გავრცელო ინფორმაცია საზოგადოებრივი მოძრაობა ერის შესახებ და ეს მესიჯი, ეს გზავნილი რომ არის იმედი რომ გაჩნდა იმედი რომ ნამდვილი კონსერვატიული დროშა აღიმართა ასე ვთქვათ საქართველოში. So we have groups around the world that are partners of the World Congress of Families. ჩვენ ყავს მთელ სოფლიოში ჯგუფები, რომლებიც არიან სოფლიოს საოჯახო კონგრესის როგორც დიდი პლატფორმის პარტნიორები. In America, I'm very hopeful that we will have Levon at some point visit, but also that he will be on some of the networks and able to spread his message. მე იმედი მაქვს რომ საზოგადოებრივი მოძრაობა ერის წარმომადგენლები მალე ესტუმრებიან ამერიკას საქმიანი ვიზიტით და გარდა ამისა მათ ექნებათ საშუალება რომ ვრცლად გააშუქონ თავიანთი საქმიანობა ამერიკული სატელევიზიო არხების მეშვეობით. And we're in discussions to have another event of world conservative leaders here in Georgia. ასევე ჩვენ განვიხილავთ საქართველოში ჩატარდეს ფართომასშტაბიანი ღონისძიება, თუ გნებავთ დავარქოთ ამას კონფერენცია მსოფლიოს კონსერვატორი ლიდერების მონაწილეობით. Thank you. მოგესალმებით, ანი ბურდული, რადიო თავისუფლება. ბატონ ლევანთანაც მაქვს კითხვა, ბატონ ბრაიანთან ამჯერად შეიძლება ანი. ანი. ბატონო ბრაიან, თქვენ ახსენეთ ოჯახური ღირებულებები, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა პარალელს ავლებთ ლიბერალიზმთან, თითქოს ის ეწინააღმდეგება ოჯახურ ღირებულებებს, თუმცა ვიცით, რომ ლიბერალიზმი გულისხმობს ადამიანის პიროვნულ თავისუფლებას და გამოხატვის თავისუფლებას. რატომ მიჯნავთ ასე ამ ორ საკითხს? ეს ერთი კითხვა ანი თარგმნი რა არ დამავიწყდეს კარგით. თარგმნი რო არ დამავიწყდეს. ანი ბურდული from Radio Freedom. You have mentioned the importance of family values, and I agree with you, she's saying, but then you also alluded that liberalism is against those, whereas, as you know, liberalism stands for the freedom or the choice. And so why do you see this as a conflict? I think this is the most profound misunderstanding of liberalism. მე მგონია ანი რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური გაუგებრობა ლიბერალიზმთან მიმართებაში. I want to talk directly to the Georgian people. მე მინდა პირდაპირ ქართულ ხალხს მიმართო და ჩემი აზრი მოგახსენოთ. People will say that the Pride March or the LGBT agenda is nothing to worry about. It doesn't affect you. ხალხს ეტყვიან რომ ეგრეთ წოდებული Pride-ის მარში ან ეგრეთ წოდებული LGBT დღის წესრიგი არაფერი სადარდებელი არ არის, ის თქვენ არ გეხებათ. That this is about freedom. და რომ ეს არის თავისუფლება, თავისუფლების შესახებ. Let me tell you from America's experience. 60 million Americans voted to define marriage as the union of a man and a woman in their state constitutions. 60 მილიონმა ამერიკელმა მისცა ხმა, რომ ქორწინება განსაზღვრულიყო როგორც ქორწინება მამაკაცსა და ქალს შორის თავთავიანთ კონსტიტუციებში. Liberalism says it believes in democracy. ლიბერალიზმი ამბობს, რომ მას სჯერა დემოკრატიის. Our Supreme Court took those votes and ripped them up and threw them in the trash. ჩვენმა უზენაესმა სასამართლომ აიღო ეს 60 მილიონი ხმა, დახია და ნაგვის ყუთში გადაყარა. It said they didn't have a right to vote. და თქვა, რომ მათ არ ჰქონდათ უფლება, რომ მიეცათ ეს ხმა. And then once gay marriage was forced on America through its liberal political elites, და როდესაც ეგრეთ წოდებული ერთსქესიანთა ქორწინება დაეძალა ამერიკელ ხალხს მათი ლიბერალური ელიტის მეშვეობით, the next step was to sue
religious schools, universities. შემდეგი ნაბიჯი გახდა შეტევა რელიგიურ სკოლებზე, დაწესებულებებზე, უნივერსიტეტებზე. And to tell them, if they did not recognize same-sex marriage, მათი სასამართლოში წაყვანა და თქმა მათთვის იმისა, რომ თუ ისინი არ ცნობენ ამ თავსმოხეულ ეგრეთ წოდებულ ერთსქესიანთა ქორწინებას, they would suffer. ისინი განსასწრებელში აღმოჩნდებოდნენ. 5-year-old children in our schools getting books like King and King, telling little children that it's the same thing to grow up and marry a boy as it is to marry a girl. 5 წლის ბავშვებს ჩვენს ქვეყანაში სკოლაში ჩრიან წიგნებს, რომლებშიც ხატია ორი მეფე, რომელსაც ერთმანეთი უყვართ და უხსნიან, რომ არა აქვს განსხვავება, როცა თქვენ გაიზრდებით ბიჭს გაყვებით თუ გოგოს ქორწინებაში. Girls in girls' sports who've worked all their lives. გოგოები ქალთა სპორტში, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრება შრომობენ, რომ შედეგებს მიაღწიონ ქალთა სპორტში. And a boy says, "No, I'm a girl and I'm going to compete against you." და ვიღაც ბიჭი გამოვა და იტყვის, არა, მე გოგო ვარ და გამოდის მათ წინააღმდეგ შეჯიბრებაში. And we're told that we're not allowed to stand up and speak. და ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ხმა ავიმაღლოთ ყველაფერ ამის წინააღმდეგ. Do not misunderstand. არ შეცდეთ. This agenda will undermine your freedom. ეს დღის წესრიგი It will დაარტყავს და შეამცირებს თქვენს თავისუფლებას. It will undermine your church. ის დაარტყავს და შეასუსტებს თქვენს ეკლესიას. And it will undermine your country. და ის დაასუსტებს თქვენს ქვეყანას. Thank you. მადლობთ. მადლობა. თუმცა რადგანაც გამოხატავთ თქვენ აზრს, ალბათ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ლიბერალიზმი გაძლევთ იმის თავისუფლებას, რომ ისაუბროთ და გაავრცელოთ თქვენი აზრები და მოუყვეთ ხალხს. ხო. კონსერვატიზმი არა, მაინ მარტო ლიბერალიზმი გვაძლევს უფლებას, რომ ვილაპარაკოთ. არა, ხო, არც კონსერვატიზმი გუდავს ამას, უბრალოდ ლიბერალიზმთან დაკავშირებით თავისუფლების Annie is saying that your ability to speak freely is also accomplishment of liberalism, isn't it? And I said, why not conservatism? Do you think only liberalism allows us to speak freely? I'm an American conservative. მე ამერიკელი კონსერვატორი ვარ. I'm a student of American history. მე ვარ შემსწავლელი ამერიკული ისტორიის. Our founders were conservative. ჩვენი დამფუძნებლები კონსერვატორები იყვნენ. I believe in freedom of speech. მე მჯერა სიტყვის თავისუფლების. I don't believe that ამჯერა რომ an aggressive agenda ამჯერა აგრესიული დღის წესრიგის should punish, repress, and marginalize the majority of a country. რომელიც ჯის მარგინალიზაციას ახდენს ქვეყნის უმრავლესობას. And you don't have to, anyone who attempts to say that I'm exaggerating, და ნებისმიერი ვინც ეცდება თქვას რომ მე რაღაცას I urge you, look at what's happening in Europe, look at what's happening in America. Everything we predicted is happening. They're coming after our churches, they're coming after our schools, and teachers are telling parents that those of us who believe in God, who believe in faith, are bigots because we believe what we believe. This is not freedom. ნებისმიერი ვის თქვენ ეცდება გვითხრას რომ ჩვენ რაღაცას ვაზვიადებთ, მე ვეტყოდი მათ, შეხედეთ ფაქტებს. ყველაფერი, რასაც ჩვენ ვამბობდით და წინასწარმეტყველებით ახდა. თქვენ ლიბერალები უტევთ ჩვენს ეკლესიებს, ჩვენს სკოლებს, ჩვენს მშობლებს, მასწავლებლები ეუბნებიან მშობლებს, რომ მათთვისაც წამს ღმერთის, ოჯახური ღირებულებების არიან ჩამორჩენილი ხალხი, იმიტომ რომ სჯერათ იმის რისიც სჯერათ. Thank you. მადლობა. Thank you. კიდე ბატონ ბრაიანს და თქვენს და სხვასაც მიცემ საშუალებას მოკლედ. ბატონ ბრაიანს ვკითხავ, გეგმებთან დაკავშირებით იყო კითხვა, თუმცა უფრო კონკრეტულად რა იქნება მისი წვლილი და ასევე თუ არის რაიმე ინტერესი, თუ ეს არის უბრალოდ მეგობრული ჟესტი ბატონი ლევანის მისამართით, ასე ვთქვათ. ეს რო გითხრათ და თქვენს კითხავთ ბატონ ლევან როგორ კი ბატონო, ანი ჯერ მაგას დავსო. Brian, you've elaborated on your intentions to help Ari, and why are you doing this? Out of financial interest or as a friend? I have zero financial interest. მე არავითარი ფინანსური ინტერესი ამაში არ მაქვს.
I believe in what Levon stands for. მე მწამს იმის რისთვისაც ლევანი იბრძვის აქ. I believe in what Eri stands for. მე მწამს იმის რისთვისაც ერი იბრძვის აქ. And as Levon knows, I'm an idealist. და როგორც ლევანმა იცის, მე იდეალისტი ვარ. I've always believed in our own history in America and the civil rights movement. მე ყოველთვის წამდა და მჯეროდა ჩვენს ისტორიაში სამოქალაქო უფლებების მოძრაობისა. When immense power and force are used to silence, to attack people, როცა დიდი ძალა არის მიმართული იმაზე, რომ ჩააჩუმონ ხალხი და შეუტიონ ხალხს. it's even more important for people to stand up for what is true and what is good and what is beautiful. ეს სწორედ არის მაშინ არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები დადგნენ იმისთვის, რაც არის კარგი, რაც არის ნამდვილი და რაც არის ლამაზი. So that's what I believe Eri is standing for. და მე მძერა, რომ საზოგადოებრივი მოძრაობა ერი სწორედ ამ ფასეულობებისთვის იბრძვის. And that's why I'm supporting it. და ამიტომ უჭერ მე მას მხარს. მადლობა. ბატონო ლევან, 5 წელიწადში როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ალბათ უკვე მაშინ უკვე პოლიტიკური პარტია და ქვეყანას საითისურებდით რომ იყოს თუნდაც ევროატლანტიკური კუთხით ან ზოგადად თქვენი აზრით ქვეყანასად იქნება და თქვენი პარტია 5 წელიწადში და კიდევ რომელი არჩევნებისთვის ემზადებით? ეს არის კითხვა და მეც აღარ. ანი, გმადლობთ. სრული დომინაცია მოახდინეთ პრესკონფერენციის კითხვების რაოდენობით. მე ნამდვილად არ ვიცი 5 წელიწადში რა იქნება, მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ჩვენ შევძლებთ საქართველოს გადავაქციოთ არა პოლიგონად ზე სახელმწიფოების ერთმანეთში დაპირისპირებისა, რომელ დაპირისპირებაშიც ვართ ახლა ჩვენ გაგლეჯილები. არამედ ოაზისად მათი ცივილიზებული თანამშრომლობისა. მე მიმაჩნია, რომ თანამედროვე საქართველოს ტრაგედია არის ყოველგვარი რაღაც პერსონალური ბრალის გარეშე ვინმეს მიმართ, რომ ჩვენ როგორც ერმა ჯერჯერობით ვერ შევძელით გაგვეკეთებინა ისე, როგორც პატარა ქვეყანამ, რომ საქართველოს ყოფილიყო არა ბრძოლის ველი, არამედ თანამშრომლობის ოაზისი. მე სრულიად გულწრფელად და ყოველგვარი რაღაც ორპირობის გარეშე მიმაჩნია, რომ ყველა ცივილიზაციას და ძლიერ ძალას, რომელიც ჩვენს გარშემო არის, აქვს კარგი მხარეები, რომლებიც მას შეუძლია ჩვენ შემოგთავაზოთ და აქვს ცუდი მიუღებელი მხარეები, რომლებიც არ თანხდება ჩვენს ტრადიციასთან. ამიტომ აი ეს რაობა შუა სიტყვა ამ ჩვენი აბრევიაციისა სწორედ ამას ეძღვნება. თუ ჩვენ არა გვაქვს მკაფიოდ გააზრებული ჩვენი იდენტობა, ჩვენი რაობა, რომლის შესაბამისათაც ჩვენ ვფილტრავთ იმას, რას ვიღებთ უცხოეთიდან. და კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ უამრავი ძალიან კარგი რამეა, რაც ჩვენ უნდა ავიღოთ და აუცილებლად ავიღებთ დასავლეთიდან. მათ შორის ტექნოლოგიები, ძირითადად ტექნოლოგიები. და არის რაღაცეები ნებისმიერ კულტურაში, ნებისმიერ სახელმწიფოში, რაც შეიძლება ვიღაცისთვის კარგია, მაგრამ ჩვენთან თავსებადი არ არის. ეს პირველი. მეორე, აქედან გამომდინარე, მე ოპტიმისტი ვარ ანი და მიმაჩნია, რომ ჩვენ ამას შევძლებთ. ჩვენ მე პირადად ჩემ თავს და ჩვენ გუნდს კი არ გულისხმობ, არამედ ქართველ ერს მთლიანად. და სწორედ აი ამ გეოპოლიტიკური ცვლილებისთვის ჩავებით ამ ბრძოლაში. გვითქვამს და ვამბობთ, ჩვენ არა ვართ არც პროდასავლური და არც ანტიდასავლური, არც პრორუსული, არც პროთურქული, არც პროირანული. ჩვენ ვართ პროქართული პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ამბობს Georgia first. საქართველოს უპირველეს ყოვლისა. და სხვა ყველაფერი ჩვენს პრეისკურანტში, ჩვენს არსენალში არის შესაძლო ინსტრუმენტები ამ მიზნის მისაღწევად და არასოდეს ჩვენ არც ერთ ინსტრუმენტს არ დავარქმევთ მიზანს. გამარჯობათ. ჩვენ მესმის რო კითხვა არის ჩვენი საბოლოო ultimate, ანუ მთავარი მიზანი არის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება.
და ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ სამიზნე. მივიღებთ თუ არა ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას, ამაზე ძალიან ფართო მსჯელობა მიმდინარეობს გუნდში და თავის დროზე ამას ჩვენ ოფიციალურად გამოვაცხადებთ. დიდი მადლობა. შესაძლებელია, მივიღოთ, შესაძლებელია, არ მივიღოთ. გამარჯობათ ვაკო ორმოცაძე საზოგადოებრივი მაუწყებელი. გაუმარჯოს ვაკოს. მე მაინტერესებს ბატონ ბრაიანთან რა სახის დახმარებაზე არის საუბარი თქვენ ახსენეთ საუბარში რომ დაეხმარებით ყველანაირად ერს რომ მიაღწევს წარმატება საქართველოში. რა სახის დახმარებაზე ეს არის ფინანსური, ადამიანური თუ როგორი ტიპის დახმარებაზეა საუბარი? Vako from the first national TV channel is asking what kind of help you will be providing us with. Is it funding? Is it advisory? Is it people or any other kind? Well, I am doing what I can to help in advising, but I know many political figures and leaders in the United States. მე ვაკეთებ რაც შემიძლია როგორც მრჩეველი, advisory, ხომ? მაგრამ მე ვიცნობ ძალიან ბევრ პოლიტიკურ ლიდერს ამერიკის შეერთებულ შტატებში. We're just beginning to work on this, but I'm quite hopeful and optimistic მე ძალიან ოპტიმისტურად და იმედიანად ვარ განწყობილი. that we will be able to have Levon come to the United States რომ ჩვენ ლევანს ჩამოვიყვანთ ამერიკაში and meet with leaders like Steve Bannon, და შევახვედრებთ ისეთ ლიდერებს როგორებიც არიან სტივენ ბენონი, members of Congress, კონგრესის წევრებს, and potentially President Trump himself. პოტენციურად პრეზიდენტ ტრამპს. So I think that getting the word out about what is happening in Georgia მე მიმაჩნია რომ ინფორმაციის კომუნიკაცია იმის შესახებ თუ რა ხდება საქართველოში and rallying support from around the world და მხარდაჭერის მოზიდვა მთელი მსოფლიოდან is what I'll try and do. არის ის რასაც მე ვეცდები რომ გავაკეთო. And I'm quite confident that if Levon Vazadze is given the microphone მე დარწმუნებული ვარ თუ ლევანს მივცემთ მიკროფონს and able to speak from his heart to Americans და გულიდან დაელაპარაკება ამერიკელებს და სხვა დასავლელებს there will be a lot of support for him and Ari. ძალიან ბევრი დახმარება წამოვა მისთვის და საზოგადოებრივი მოძრაობა ერისთვის. Thank you. მადლობთ. მოგჭირით? ბრძანეთ. მოგესალმებით ტელეკომპანია მთავარი არქი ბატონ ირაკლისთან. მაქვს კითხვა, როდესაც თქვენ საუბრობდით მზარდ ტენდენციაზე კონსერვატიული მოძრაობის, ახსენეთ საერთაშორისო და ადგილობრივი კვლევები, ასევე საუბრობდით პრაიდზე და ოჯახური ღირებულებების დაცვაზე და ჩატარება არ ჩატარებას და აქაც ახსენეთ საერთაშორისო და ადგილობრივი კვლევები. მაინტერესებს რომელ კვლევებს გაიცანით, როგორც საერთაშორისოს, ასევე ადგილობრივს და ვის მიერ არის ეს კვლევები ჩატარებული? მადლობა. თქვენ დამიტოვეთ თქვენი ელექტრონული პოსტის მისამართი და მოგაწოდებთ ამ კვლევებს. მადლობა. ზეპირად არ მახსოვს დასახელება, ამიტომ მულებს ჩაგიგდებთ თქვენს გაეცნობით. მადლობა. Shorena from 4G is asking, what are the various forms of your cooperation with, in your line of work as a conservative, with the authorities of the countries you work in? Because she claims Levin only limits himself through street action. And what are the forms, what are the other forms that you are pursuing in your line of work that can be applicable here? Well, we work
with NGOs, conservative NGOs and governments all around the world. ჩვენ მუშაობთ კონსერვატიულ არასამთავრობო სექტორთან და მთავრობებთან მთელ მსოფლიოში. And our mission is very clear, და ჩვენი მისია არის ძალიან მკაფიო. and that is to support the natural family. ეს არის რომ დაუჭიროთ მხარი ოჯახის ინსტიტუტს. In each country, organizations face different hurdles, different obstacles. ყველა ქვეყანაში ორგანიზაციები ხვდებიან სხვადასხვა ტიპის ბარიერებს. As I brought up, in Hungary, the pro-family agenda is quite advanced. როგორც უკვე წარმოგიდგინეთ, მაგალითი უნგრეთში ოჯახური ღირებულებების დღის წესრიგი ძალიან განვითარებულია. But in other countries, მაგრამ სხვა ქვეყნებში there's been very little policy or thinking dedicated to how to support, how to advance the family. რიგ შემთხვევებში ძალიან ცოტა პოლიტიკა და პოლიტიკური ყურადღება იხარჯება, როგორ დაუჭირონ მხარი ოჯახის ინსტიტუტს ამა თუ იმ ქვეყანაში. And in some countries, და ზოგ ქვეყანაში, even though a clear majority supports policies that protect and promote the family, თუმცა აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს ოჯახურ ინსტიტუტს. political elites don't represent that majority. პოლიტიკური ელიტა საერთოდ არ არის ბმაში ამ უმრავლესობასთან და არ წარმოადგენს მის ინტერესებს. So in situations like that, of course, going to the streets is something you would do. და რა თქმა უნდა, ასეთ სიტუაციებში ქუჩის აქციებიც შესაბამისი ინსტრუმენტია. But on every level, on the intellectual level, მაგრამ ყველა დონეზე, ინტელექტუალურ დონეზე, in the level of political action, პოლიტიკური აქტივობის დონეზე, in public policy, საჯარო პოლიტიკაში, in education, განათლებაში, in all of these areas, ყველა ამ სფეროში we support the family. ჩვენ მხარს უჭერთ ოჯახურ ფასეულობას. Thank you. მადლობთ. ძალიან კარგია, სალომე კვარაცხელიანი ინტერპრესნევსი. აქ აღინიშნა, რომ საქართველოში ჩატარდება კონფერენცია მსოფლიო კონსერვატორი ლიდერების მონაწილეობით. თუ შეიძლება თარიღი რო გვითხრათ, როდისთვის არის დაგეგმილი და კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენ თავი შეიკავეთ, რომ ანუ არ გინდათ ბევრი ილაპარაკოთ პრაიდთან დაკავშირებით. კონკრეტულად რო გვითხრათ, რა ღონისძიებებს გეგმავთ, ეს იქნება უბრალოდ აქციას მოაწყობთ საწინააღმდეგოს, უბრალოდ მსვლელობები, აი თუ შეგიძლიათ გეგმა ამასთან დაკავშირებითაც გვითხრათ რაიმე. Brian, I understand Salome's first question is directed to you. You mentioned that you began thinking about organizing an event or a conference involving conservative leaders from around the world. And she asked, can you tell the date as to when that will happen? Not yet, I'm sorry. ბოდიში თარიღს ჯერ ვერ გეტყვით ამ კონფერენციაზე. რაც ეხება მეორე კითხვას, რომელიც მე მეხება, მე ძალიან მკაფიოდ თქვი, რომ ჩვენ ვიტოვებთ იმედს, რომ ხელისუფლება შეისმენს ჩვენს მოწოდებას, რომელიც გუშინ პრესკონფერენციაზე გავაჟღერეთ და ეს 10 დღე დაველოდებით. თუ ის ამ ნაბიჯზე არ წამოვა და გაყვება ქვეყნის ტრადიციული ღირებულებების ხელყოფის გზას და არ აგრძელავს ეგრეთ წოდებულ ბრაიდს, მაშინ ჩვენ მიმართავთ შესაბამის ზომებს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პრაიდი წელსაც არ ჩატარდეს. ყველას დიდი მადლობა მობრძანებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.